როდესაც დიაგნოზის შესახებ გავიგე, ალბათ ყველაზე რთული ეტაპი იყო იმ ვერსიის მოსმენა, რომ ეს შეიძლება ყოფილიყო სიმსივნე. და ალბათ ეს რაღაც შოკი თუ რა დავარქვა, არ ვიცი, ეს ემოციური რაღაცა შიში სადღაც სამი დღე გაგრძელდა დაახლოებით. ანუ ჩემთვისაც, ოჯახისთვისაც ყველაზე რთული სამი დღე ალბათ პირველი სამი დღე იყო და ამის მერე დიდი პრობლემა, რაც შეიძლება დაგვიდგეს, არის ფინანსური საკითხი, იმიტომ რომ ამ დაავადებასთან ბრძოლაში ერთ-ერთი მთავარი ნაწილი უკავია ამ საკითხს. ყველა ეტაპი ძალიან ისეთ თანხებთან არის დაკავშირებული, მკურნალობაც, დიაგნოსტიკაც. ჩემ შემთხვევაში თურქეთში მომიწია წასვლა. ამის მოგვარება შეგვიძლია დაზღვევით, თვეში რაღაც მინიმალური შენატანით შეგვიძლია თავი ავარიდოთ ამ პრობლემას და მთელი ჩვენი რესურსი ჩავდოთ უკვე რაღაც ჩვენს მენტალურ და ფსიქოლოგიურ მდგომარეობაში და აღარ გვქონდეს საფიქრალი თუ საიდან მოვიძიოთ თანხები. ამ ბრძოლაში გამარჯვების ფორმულას თუ მკითხავთ, ეს არის ოჯახის მხარდაჭერა და დაზღვევა.